სამართავი პუნქტი აქეთ არის თუ იქით ხარეს არის ამის? ელექტრონიკის გამოშვება იქეთ არის. ელექტრონიკის გამოშვება იქეთ არის. კი. მაგრამ მუშაობს ცენტრალური სადისტრიქტო სამსახურის განკარგულებით მითითებებით, რომელიც არის თბილისში. სახელმწიფო ელექტროსისტემაში. Да, это თვითონ კონფლიქტური სიტუაცია ქართულ-აფხაზური ამბავი რა გავლენას ახდენს ამის ფუნქციონირებაზე? Რა შეიცვალა იმ დროის საბჭოთა კავშირიდან აი ამ სისტემაში რა შეიცვალა? მართვის თვალსაზრისით თითქმის არაფერი. Ანუ პოლიციის ცენტრალური სადისტრიქტო სამსახურის განკარგულებით და აფხაზურ სადისტრიქტო სამსახურთან შეთანხმებით ხდება გადაცვები და რაღაც გამოფები აფხაზეთში. ანუ ძალიან შეთანხმებულია მიდის საქმეშობა და არანაირი წინამდებობა არ არის. სხვანაირად უბრალოდ ვერ იმოქმედებს, ვერ იმუშავებს ენერგიის სისტემა. ანუ ეგულთესი და ბადმეთესი მუშაობს ქართული სახელმწიფო საქართველოს სახელმწიფო ელექტრო სისტემის ცენტრალური სადისტრიბუციო სამსახურის მითითებების შესაბამისად. იქით ხვრიდან როგორ მენეჯმენტები? იქით ხარეს, ანუ აფხაზეთის თუ უბრალოდ ელექტროენერგია მიეწოდება და მოწოდება. მიეწოდება, მაგრამ რაღაც თუ აფხაზურ ხარეს აქ რაღაცა დიდი ხაზის გამოქვის საუცილებლობა, რომელიც საკავშირებს თქვა ენგურს და ვარნოფეს და სოხუმში მეფეულის ელექტროსადგურს, ეს სერტიფიკულისთან შეხარხებით ხდება. ანუ შეიძლება ითქვას, რომ თქვა ენგურჰესი ერთ-ერთი ადგილია თუ ერთადერთი არა, სადაც თანამშრომლობა ქართულ და აფხაზურ ხალხებს შორის შენარჩუნებულია. შენარჩუნებულია და შენარჩუნებულია საკმაოდ, როგორ გითხრათ, ლოიალურ და კომფორტულ გარემოში. რა გვაქვს ჩვენ რამე დაპირისპირება და რამე არ ყოფილა მცდელობა, რომ თქვა მოსულ იყოს აფხაზური ჯგუფი და აბა თბილისში მიმავალი ხაზი გამოთვლა, ანუ საქართველოში მიმავალი ხაზი. ანუ რა თქმა უნდა ჩვენი მხრიდან ხო არ ყოფილა და არც არავის არ წარმოუდგენია, რომ მოდი წყალი გადავკეთო და აფხაზეთს ელექტროენერგია შეუწყვეტო. ასეთი რამ არ ყოფილა. ეს უბრალოდ დამოკიდებულებაა საქართველოს ერთმანეთზე. კი, ელექტროენერგიის წარმოება იქ ხდება, მაგრამ ვიღაცამ თუ მოინდომა იქ საქართველოს ინტერესების შეხება, ეს დაიკეტება და სადგური გაჩერდება და არც ერთ ხარეს არ იქნება ელექტროენერგია. ძველი თანამშრომლები, ვინც საბჭოთა კავშირის დროს მუშაობდნენ და ქართველები, აი ომის პერიოდმა რა გავლენა მოახდინა მათ ურთიერთობებზე? და ზოგადად ამ სამუშაოზე რა თქმა უნდა ხო თავიდან იყო ისინი, მაგრამ მე იმის გაცნობიერებით, რომ ეს არის სასიცოცხლო და უცნობი ობიექტი ორივე მხარეს, მელა მოეწვა შეხვედრები ჩვენთანაც ჩამოდიოდნენ და ხოლმე ძალიან ბევრ აფხაზ ენერგეტიკოსს ვიცნობდი. მაშინ აფხაზეთის ენერგეტიკის ხელმძღვანელი იყო ხუთა ჯინჯოლია, ხოლო ჩვენი დირექტორი იყო ადამი გიორგი მიხავა, ძალიან განსახურებული კაცი, რომლის უდიდესი წვლილი ერო დღეს როგორ ეს მუშაობს. ისინი ერთად მუშაობდნენ თავი ზრუნვი წვაქსოვილის წრეში, საკმაოდ კარგი მეგობრული ურთიერთობა ჰქონდა. ამანაც უნოპედ ახლა წარმოგინე თავი რომ მოხდა აფხაზეთის დატოვება, სულ რამოდენიმე კაცი დარჩა ეში, რამოდენიმე დღე დაბეთაც ვერ გამოვდიოდით, წარმოუდგენელი ქაოსი იყო, შეარაღებული ხალხი, მაგრამ მეორე თუ მესამე თუ მეოთხე დღეს მოვიდნენ, რაც გაცვლა მოგიჩინეს პროდუქტი, ესე და ნელ-ნელა და მოვიდი დღეს ისე, რომ ძალიან შეფასებული და ძალიან კარგად მუშაობს ეთნოლოგია. დოკუმენტის კიდევ ასეთი ჩეხები წერილები სხვადასხვა ადგილებში და ესეთი ობიექტები, რა თქმა უნდა, ეფექტობა უფრო გამძლეობა და გამძლეობა შეიძლება ეს ეფექტობა და გამძლეობა. და იმ პერიოდის განმავლობაში, ან 90-იანი წლების განმავლობაში, ქართული მხარიდან ან აფხაზური მხარიდან ამის გაჩერების ან დაზიანების ამ ესეთი ცდელობა რაღაც ესეთი არ ყოფილა? არა. ფარმაცევტის ერთადერთი შემთხვევა იყო, მოვიდა ერთი ჯგუფი ვიღაცა დაიტაცეს ვიღაცა და ახლა გამოვხვეთო ხაზეო საქართველოში გაცნობის. მაგრამ მოვიდა ოფიციალური ოფიციალური წარმომადგენლები აფხაზეთის და უმცირესი აფხაზეთის, მე მეტი შემთხვევა არ მახსოვს. ასე რომ ან ერთ მხარეს, ან მეორე მხარეს ერთმანეთისთვის რამე ნების მიყენების სურვილი ქონოდა. ანუ იდეაში გამოდის, რომ თუ ჭირდება თანამშრომლობა შეგვიძლია, ისე რომ არ უხოცოთ ერთმანეთს. რა თქმა უნდა, ახლა
ენგურის მშოვა ხო ყველა მიცით საქართველოს რას ნიშნავს ეს ელექტროსადგური ჩვენთვის აფხაზეთში საერთოდ არ არის გენერაციის სხვადასხვა მართალია ბაგნიუხესი მთლიანად აფხაზეთშია თავისი წყალსაცავი და თავისი ელექტროტექნიკური და ელექტრომექანიკური მოწყობილობით მაგრამ ეს თუ ჩაიგეთ ამას ხალი არ ექნება ეს ვერ იმუშავებს კიდევ ისიც ენგურის წყლით მარაგდება ამო 90 მე რეგულარულად ეწყობა შეხვედრები ენგურის აფხაზური მხარის წარმომადგენლებსა და ჩვენი ეკონომიკის სამინისტროს მინისტრების ყოფილი ბილავურის კატეგორიის კალაძეს ახლაც ბატონი რომან მიხაუტაძე შეიძლება ჩამოდის და თვითონ ხედანაც ერთობლივად როგორ ყოველოდ ამსაგურს და როგორი ნაკლების ციფულებით გავიაროთ განსაკუთრებით სამთავზე და ადრეგაზაფხულზე ალაპარაკ როდესაც წყლის რესურსი ნაკლებია და ეს სიძნელე როგორ გადავლახოთ ყოველთვის კონსენსუსი და რაღაც შეთანხმები მთავრდება შეხვედრებით ენერგიის რა ნაწილი მიდის აფხაზეთის მოსახლეობაზე და რა ნაწილი ჩვენზე და სხვა შარშამი იყო 57-53 57 საქართველოში 53 აფხაზეთში ესე ესეთი ზეპირი მოლაპარაკებით 60-40%-ზე იყო თუმცა ეს პროცენტულობაც ცოტა ფარდობითი ცნებაა იმიტომ რომ გააჩნია რამდენს გამომუშავებ რა წყალი და თანდათან არის რომ 4 მილიარდი გამომუშავებ თანდათან მცირეწლიანი წელი და 3.2 მილიარდი კილოვატსაც ისმენია ბუნებრივია მაშინ პროცენტულობა ერგება აქ თავადია რომ აფხაზეთის მოხმარება გაიზარდა ძალიან აბსოლუტურ მნიშვნელობაზე ამბობ და პროცენტობას თავერე დავანებე ეს არის ძალიან დიდი პრობლემა თვითონ აფხაზებისთვის აი დეკემბერ იანვარ თებერვალში ძალიან დიდი შეზღუდვები იყო აფხაზეთში ელექტრონის მომარაგებაში ესე იგი ხდებოდა მაროსებული გამოწვა ძალიან არა რაღაც დიდი უბანი გამოიწვა ერთი 5 საათის განმავლობაში თანდახან 7 საათით შემდეგ მეორე შემდეგ მესამე მეოთხე ეს რა თქმა უნდა მოსახლეობის უდიდესი დისკომფორტის გარდაფა სამხარში კამერო 5 საათი არ გაქვს უკვე და დღეს ეს ძალიან ცუდია და მოწყობილობასაც ანადგურებს ჩათზე გამოწვა ჩათზე გამოწვა ეს ამორთული მასას ხო რესურსი არ რა თქმა უნდა აფხაზეთის მხარეს შესანიშნავად ხედავზა უკვე დაიწყო რაღაც აქტიური ღონისძიებები ბრძოლა ამ კრიპტო ვალუტის მაინინგის წინააღმდე მე ვიცი რომ უკვე ძალიან ბევრი მრიცხველი დააკენეს აგრეთვე ტარიფს მოუმატეს თუმცა საქართველოსთან საქართველოში მოქმედ ტარიფთან შედარებით ეს ძალიან მცირეა ბიჯერ ნაკლები და ბიჯერ ნაკლები და შედეგიც არის უკვე ხედავთ რომ ამ წელიწადს ნელ-ნელა მოხმარება იწყება თუმცა ახლა ის ღონისძიებები რაც ჩვენ გავატარეთ ხო თავის დროს საქართველოში გატარდა გამრიცხველენება ტარიფი და 100%-ზე ამოღება ისეთი ღონისძიებები რომ გატარდეს აფხაზეთში ალბათ დევანდელი მოხმარება განახლდება 40%-ით მაინც შემცირდება თუმცა ვიმეორებ აფხაზური მხარე უკვე ნელ-ნელა რაც ნაბიჯებს გამს ამ მიმართულებით